ქართულ ოცნებაში კოალიციის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატები წარადგინეს კოალიციის გადაწყვეტილებით ქართული ოცნების სახელით მაჟორიტარი დეპუტატობისთვის სიღნაღში გელა გელაშვილი იბრძოლებს. დედოფლისწყაროში ალექსანდრე, თამაზაშვილი, ლაგოდეხში ლუკა, კურტანიძე, ყვარელში დავით, ქევხიშვილი, ახმეტაში, ზურაბ, ზვიადაური, ბორჯომში გედევან, ფოფხაძე, ახალციხეში გურამ კუტალაძე, ადიგენში ბიძინა გუჯაბიძე, ასპინძაში თემურ მაისურაძე, ონში თამაზ ჯაფარიძე, მესტიაში ვირტორ ჯაფარიძე, თერჯოლაში ომარ ნიშნიანიძე, საჩხერეში მანანა კობახიძე, ვანში გოდერძი ტყეშელაშვილი, ალდობოში პაატა ზართარეიშვილი, ხოფში დიდრა ბუტია, ჩხოროწყუში ლევანი ზორია, ხოლო ბათუმში მურმან დუმბაძე. კანდიდატებთან დაკავშირებით დღესო პირველი კომენტარი გააკეთა ბიძინა ივანიშვილმა. ის დარწმუნებულია, რომ კოალიცია ქართული ოცნების მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატები ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნებში წარმატებებს მოიპოვებენ. მთავარი პრინციპი, რასაც მე მუდამ ვითხოვ ჩემი გუნდისაგან, აუცილებლად გაზრდებს თითოეულ მათგანს წესიერება და მათ უნდა ქონდეთ სწორედ ნაცხოვრები წარსულში, არ უნდა ჩნდებოდეს საზოგადოების მხრიდან და ჩვენი მხრიდანაც კოალიციის მხრიდან სერიოზული კითხვები მათ წარსულზე. მე მხედველობაში მაქვს რა სიცრუესა და სიცრუეზე არ უნდა ქონდეს აგებული თავი წარსული და ამ მხრივ ყველას აქვს აბსოლუტურად ღირსეული წარსული და თქვენ შეგიძლიათ თითოეული კანდიდატი განიხილოთ. კითხვები შეიძლება ერთი ორ კაცზე არსებობდეს, მაგრამ ამაზე არსებობს ძალიან ღირსეული პასუხებიც. ამის შემდგომ პროფესიონალიზმი, ამის შემდგომ მისი გამოცდილებაც თუ გნებავთ პოლიტიკური, ხალხის დამოკიდებულება მათთან, მიცნობადობა. უმრავლესობა მათგანი მეუშუალოდ მიცნობს, იცის ჩემი განვლილი ცხოვრება, იცის ის, რომ სპორტში გარკვეულწილად ჰქონდა წარმატება, შესაბამისად გარკვეული განათლებაც მაქვს მიღებული, ასე რომ ეს ორი ასპექტი ერთმანეთთან არის ის გარანტი, რომ ყოველი სიტყვა, ყოველი ფრაზა, რომელიც ჩემს მიერ იქნება ნათქვამი, ეს იქნება გარანტია მათი, რომ ყველაფერი შესრულდება ისე, როგორც არის საჭირო რაიონზე. ვინც იყო პოლიტიკაში ამ ხნის განმავლობაში, ვინ რა გააკეთა. გეთანხმებით იმაში, რომ თეორიული განათლება არ მაქვს, მაგრამ ჩემი ცხოვრებიდან გამომდინარე, ჩემს სამშობლოსთან მაკავშირეს, ასე ვთქვათ, მთელი ცხოვრება და როგორ პოლიტიკოსად ჩამოვყალიბდები, ამას დრო განსაზღვრავს.